პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი სოფელ დიჩი შექმნილი ვითარების გარკვევა ზურაბ აბაშიძისა და გრიგორი კარასინის შეხვედრაზე ელოდება. დიჩი შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით 5 ივნისის თვის შეიძლება გაირკვეს ყველაფერი, როცა ჩემი სპეციალური წარმომადგენელი პუტინის წარმომადგენელს შეხვდება. თუმცა მე მაინც მგონია, რომ გაუგებრობაა, შეიძლება რაღაც პროვოკაციაც იყოს. განიხილავენ თუ არა პრობლემას ორ მხრივ შეხვედრაზე? მთავარ კითხვა ზურაბ აბაშიძე უპასუხებს. გადაცემის მეორე ნაწილში როგორ ასრულებს ხელისუფლება წინა საარჩევნო დაპირებებს? ავთანდილ, სილაგაძე, ვაჟა, ბერიძე, ლევან, კალანდაძე გადაცემაში მთავარი კითხვა. ზურაბ აბაშიძე უპასუხებს მთავარ კითხვას საღამოშთობის საბატონო ზურაბ. ეს მართლაც არის ბოლო რამდენიმე დღის მთავარი კითხვა. განიხილავთ თუ არ განიხილავთ დიჩი შექმნილ პრობლემას კარასინთან შეხვედრაზე? პრემიერ-მინისტრმა სულ რამდენიმე წუთის წინ განაცხადა, რომ ვითარების გარკვევა სწორედ ამ შეხვედრიდან ელოდება. თუმცა მანამდე იყო გრიგორი კარასინის განცხადება, რომელმაც ძალიან მკაფიოდ თქვა, რომ 4-5 ივნის პრაღაში თქვენთან შეხვედრისას არ აპირებს ამ პრობლემის განხილვას. განიხილავთ თუ არ განიხილავთ? Ну, გავიმეორებ მე ისევ ნათქვამს და რა თქმა უნდა შევეხმიანები პრემიერ-მინისტრის განცხადებას. ბუნებრივი ამ პრობლემას ჩვენ ვერც ვერაუვლით და ჩემი მხრიდან რა თქმა უნდა კაფიოთ იქნება ჩვენი, ასე ვთქვათ, შეშფოთება, ჩვენი პოზიცია დადასტურებული იმასთან დაკავშირებით, რაც ხდება აქ სასაზღვრო ზოლზე, ადმინისტრაციულ სასაზღვრო ზოლზე, ან საოკუპაციო ზოლზე, როგორც გნებავთ. ეხლა ვიცით ჩვენ რუსეთის პოზიცია, კარასინის განცხადებაც იყო, რომ ორმხრივი შეთანხმების საფუძველზე აი, ასე ვთქვათ, მიმდინარეობს რაღაც სამუშაოები იქ. რუსეთი აღიარებს ცხინვალის რეგიონს დამოუკიდებელ სახელმწიფოდ და უქმნის აი ამ სასაზღვრო ზოლს. რა თქმა უნდა, ეს ლოგიკა აბსოლუტურად მიუღებელი არა მარტო ჩვენთვის, არამედ მთელი მსოფლიო საზოგადოებისათვის, საერთაშორისო საზოგადოებისათვის, მაგრამ აქაც აი წმინდა ჰუმანიტარული ადამიანური თვალსაზრისით, რომ შევხედოთ, რაც ალბათ უფრო მაღლა დგას, ვიდრე საერთაშორისო სამართალია რა, ადამიანურობა. ის რაც ხდება იქ, აი რასაც ჩვენ უყურებთ ახლა, ოჯახების, ქონების, ადამიანების სოფლების შუაზე გაყოფა გახლეჩა 21 საუკუნეში, კედლების ამ მართულ ხლართების გაბმა, ну ძალიან ძიმე საყურებელია ეს. მე თვითონ ერთი ადამიანი ახალგაზრდა მამაკაცი არის გატაცებული. გატაცებები, ადამიანის გატაცებები. ასე რომ ნამდვილად ამას ჩვენ ვერაულით გვერდს, მაგრამ საუბარია იმაზე, რომ საგნობრივად, აი ზან კონკრეტულად ამას ჩვენ იქ ვერ განვიხილავთ, რაგან ეს არ არის ამის ფორმატი. ამისათვის სპეციალურად შეიქმნა თავის დროზე ჟენევის ფორმატი, მოგეხსენებათ, და 26-ში, 27-ში იქნება შეხვედრა და მე დარწმუნებული ვარ, რომ მთელი სიმწავით დადგება ეს საკითხები აი ამ შეხვედრაზე, რომელსაც მედიატორები ესწრებიან და მონაწილეობენ, ეს საერთაშორისო ორგანიზაციები, დასავლელი პარტნიორები, საერთაშორისო. ეხლა როდესაც ჩვენ თქვით, რომ საგნობრივად აქ ვერ განვიხილავთ, რაღაც ბევრი კრიტიკა მოვისმინეთ ოპოზიციის მხრიდან და დაახლოებით ასეთი იმის, რა ქვია, ტონალობის, რომ რატომ არ განიხილავენ, რატომ გაურბიან ამ საკითხის განხილვას. ჩვენ ვამბობთ, რომ არ გაურბივართ, მაგრამ არსებობს ის ფორმატი. საერთაშორისო თავიდან, როდესაც ეს ორმხრივი დიალოგი შეიქმნა, სულ მესმოდა მე რაღაც ეჭვნარევი ხმები, რომ იმიტომ არ ხარ იქნება ეს ორმხრივი დიალოგი, რომ ჟენევიდან გადმოიტანონ მსჯელობა ამ საკითხებზე და მერე ნელ-ნელა რაღაცა ახალ რეალობას შეგვაგუო. თუმცა მეორე მხრივ დიდი ბოდიში რომ გაწყვეტინებთ, ხომ არ ფიქრობთ, რომ აი ასეთ კრიტიკულ მომენტში გარკვეულ უხერხულობას ქმნის ეს ორმხრივი ფორმატი, იმიტომ რომ ერთი მხრივ ამ ფორმატის განსახილველი მართლაც არ არის ეს თემა ძალიან ობიექტურად რომ შევხედოთ, იმიტომ სწორედ რომ თქვენ სულ პირველ რეაქციას გავიხსენებ, როდესაც კატეგორიულად თქვით, რომ არ განვიხილავთ ამას, რომ არ დავაკნინო ჟენევის ფორმატიო. მაგრამ მეორე მხრივ ასევე უხერხულობა გქონდეთ რუსეთის წარმომადგენელთან შეხვედრა და ასე წავა პრობლემაზე არ ილაპარაკოთ. ხომ არ ფიქრობთ, რომ აი გარკვეული მახე ამ ფორმატისა სწორედ ამაში იყო, რომ კრიტიკულ სიტუაციაში რთულია გადაწყვეტილების მიღება? არა, ну ეხა ფონი რო ძალიან უსიამოვნოა და უარყოფითია, რა თუნდა ეხლა ამას თქმა და ვერანაირ დიალოგს, ასე ვთქვათ, ეს ვერ შეუწყობს ხელს, მაგრამ ვიმეორებ, რომ ჩვენი მხრიდან იქნება ეს საკითხი დასმული და ჩვენ, ასე ვთქვათ, ჩვენს პოზიციებს იქ
დავადასტურებთ, შევეცდებით, რომ გავარკვიოთ. როგორ აი ეს არის საინტერესო, როცა ამბობთ, რომ არსებითი განხილვა არ იქნება და კრიტიკა მოყვა. რას გულისხმობთ, თქვათ, არაარსებით განხილვაში? არაარსებით განხილვას იმ გულისხმობ, რომ ესე იგი, უნდა იქ იყოს ფაქტები, ფაქტენის, ასე ვთქვათ, განხილვა ამ ჟენევის ფორმატში არსებობს სპეციალური მექანიზმი, რომელიც აი ასეთი პრევენციისთვის, კონფლიქტური სიტუაციების პრევენციისთვის არის შექმნილი. ამაში არიან ჩართული სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლები, მე ეს ყველა ერთად იკრიბება, უამრავი ინფორმაცია იყრის თავს და ამის განხილვა ხდება ისე, აი საგნობრივად, რასაც ამბობთ. კი, მაგრამ გასაგებია, როგორც ხდება ჟენევაში. არა საგნობრივად, აქ როგორ უნდა განიხილოთ? ამიტომ ამბობ, რომ აქ ჩვენ გვექნება ალბათ უფრო ჩემი მხრიდან იქნება მცდელობა იმისა, რომ ზოგადად შევეცადოთ, გავიგოთ რა ხდება იქ, როგორ უყურებს ამას რუსეთის მხარე, მაგრამ დეტალებში შესვლა იქნება რთული, დეტალების განხილვა, რადგან ეს ფორმატი ამას არ ითვალისწინებს. ეხლა გაისმა ასეთი ხმებიც, რომ რა დროს ექსპორტზეა საუბარი, როცა ასეთი რამ ხდება. არ არის ეს სერიოზული განცხადება. მაგრამ საქართველოს მასკა აკეთა ასეთ განცხადებას. არა. როგორ უნდა ისაუბროს პროდუქციის ექსპორტზე, ისე რომ არ შეეხონ ამ არა, მინისტრის განცხადება სხვა კონტექსში იყო, რომ რა ამას გვერცაულიან, მხოლოდ ამაზე საუბარი ძნელი წარმოსადგენია. აბსოლუტურად სწორი მიდგომაა და ვიზიარებ მე ასეთ მიდგომას სრულად. მაგრამ ექსპორტის საკითხის განხილვა არის ძალიან სერიოზული თემა. ეხლა ისე რომ წარმოვიდგინოთ, რომ როდესაც ვსაუბრობთ ექსპორტზე, ჩვენ რაღაცას რაღაცას ჩუქნით, ასე ვთქვათ, რაღაც ხინში მივდივართ, საჩუქრო ზღვენი მიგვაქვს იქ. არა, ძალიან სერიოზული თემაა. ექსპორტის აღდგენა ჩვენთვის არის უაღრესად სერიოზული თემა. ესე იგი, მაში რა ვქნათ ახლა ჩვენ, ესე იგი, ბოიკოტი გამოუცხადოთ რუსეთს და შევაჩეროთ, ემბარგო დავაწესოთ ქართულ ღვინოზე ჩვენი მხრიდან? მაშინ თუ ემბარგო იყოს, ესე იგი, შევაჩეროთ რუსული კომპანიების მუშაობა საქართველოში, 11 კომპანიაა რუსეთისა საქართველოში და სხვათაშორის ამ ხელისუფლებას 11 არ შემოუყვანია. ცუდია თუ არ ვამბობ, მაგრამ ამ ხელისუფლებას 11 არ შემოუყვანია. შევწყვიტოთ რუსეთიდან ელექტროობის მიღება, საფხულში ელექტროობის იქით ექსპორტი, შევაჩეროთ ასე ვთქვათ ბანკების ოპერაციები და ასე შემდეგ. ამ ლოგიკას თუ მიყვებით, ამას ბოლო არ აქვს. ეხლა გარდა ამისა არსებობს კიდე ერთი არგუმენტი. ჩვენ ვართ მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის წევრები. გარკვეული საერთაშორისო ვალდებულებებიც გვაქვს ჩვენ. ერთ-ერთი ვალდებულება ის არის, რომ ვაჭრობა და პოლიტიკა ერთმანეთში არ უნდა აურიოთ. ამის გამო ჩვენ ხშირად ვაკრიტიკებთ და ვაკრიტიკებთ ხოლმე რუსეთს, რომ ისინი უერენ ვაჭრობას და პოლიტიკას. ამიტომ აუზი ჩვენ ვერ წავალთ. ოკუპაციის გაგრძელება ეს არ არის უბრალოდ პოლიტიკა. ბატონო ზურაბ. ბატონო? ეს არ არის უბრალოდ პოლიტიკა, აქ საუბარია მოწოდავი ოკუპაციის გაგრძელებაზე. როცა ჩვენ დავიწყეთ ეს მოლაპარაკება, მაშინ ვითარება რა უგათესი იყო 6 თვის წინ რა, ოკუპაცია არ იყო. ყოველ შემთხვევაში არ იყო გაუარესება, არ იყო ძვრა, არ იყო მოძრაობა რუსეთის მხრიდან იმ ეტაპზე. ახლა რეალურად საქმე გვაქვს საოკუპაციო ზოლის გადმოწევასთან, თქვენ თვითონ ბრძანით, რომ ჰუმანიტარული პრობლემებით გასხვას რომ ყოფს თავი დავანებოთ. ვითარება იყო აბსოლუტურად ჩიხში მოქცეული. სრული ჩიხი იყო. ეხლა ხდება, ასე ვთქვათ, კიდე ამ ვითარების დამძიმება აი ამ ასე ვთქვათ ფაქტებით, მაგრამ ამის გამო ჩვენ ამ დიალოგს ვერ შევწყვიტავთ. არავინ არ გვერდჩევს ამას. ეხლა აი ჩვენ კი მოვისმინე ეს კრიტიკა, რომ რა დროს ორმხრივი დიალოგია. ერთი კვირის წინ გახდით ნატოში. გენერალ ნატოს გენერალური მდივნიდან დაწყებული ნატოს წარმომადგენლები სხვადასხვა ქვეყნის ალიანსში ყველა გაგებით ეკიდება ჩვენს დიალოგს. ყველა გვეუბნება, რომ დიალოგი უნდა გავაგრძელოთ. ევროკავშირმა გააკეთა დღეს განცხადება აგრიმიჭირავს. მიესალმებიან საქართველოს და რუსეთის შორის დიალოგის დაწყებას, მიუხედავად იმისა, რაც ხდება, კრიტიკული შეფასება რაც ხდება, ეს დღევანდელი განცხადება, მაგრამ მაინც ეს დიალოგი უნდა გაგრძელდეს. ეს არის ევროკავშირის პოზიცია. ხვდები მე ჩვენ დასავლელ პარტნიორებს, იგივეს გვეუბნებიან. ეხლა მე აი დილემის წინაშე ვდგავარ. ვის დაუჯერო? დიალოგი გავაგრძელოთ, როგორც გვეუბნება ნატოს გენერალური მდივანი, ნატო, ჩვენი ამერიკელი პარტნიორები, ევროკავშირი თუ ჩვენს ოპოზიციას. ანუ რომ ჩამოყალიბდეთ. მერე მოგახსენებთ, ესე იგი გადაწყვეტილებას. რომ ჩამოყალიბდეთ, ბატონო ზურაბ, საერთაშორისო ორგანიზაციები, რომელიც თქვენ ახლა ჩამოთვალეთ, იქნება ეს ჩრდილოატლანტიკური ალიანსი თუ ევროკავშირი, ამბობენ, რომ მიუხედავად იმისა, თუ რანაბიჯებს გადადგავს რუსეთი კიდევ ერთხელ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით, დიალოგი უნდა გაგრძელდეს. დიახ, ასეა. იგივე რეჟიმში, როგორშიც მიმდინარეობს. ნუ რეჟიმს ნახავთ ჩვენ, მაგრამ დიალოგი უნდა გაგრძელდეს აუცილებლად.
ჩვენ ხო ვიცოდით თავიდან ხო ამბობდით, აი ამით ვიწყებდით და ამით ვამთავრებდით. პრემიერი ხას უსვამდა, რომ ეს იქნება ძალიან რთული პროცესი, იქნება ძალიან ძიმე დროში გაწელილი დიალოგი, რომ არ უნდა ველოდოთ, რომ რაღაცა სწრაფად მოხდება, გაუარესება, იქნება გამოწვევები. ეს არ არის ბოლო გამოწვევა, ძალიან ძლიერი ნერვები და მოთმინება გვმართებს ჩვენ, იმიტომ რომ ეს იქნება ძალიან რთული პროცესი, ვიმეორებ. ამიტომ ნუ შევიქნით ილუზიას, რომ რახან დიალოგი დავიწყეთ ჩვენ, ესე იგი სირთულეები წინ აღარ გველის, გველის წინ სირთულეები, ეს ამით არ დამთავრდება. მაგრამ ჩვენ უნდა გამოვიჩინოთ, აი ერთხელ წარმაკიდევა ჩვენმა ამერიკელმა პარტნიორმა სტრატეგიული მოთმინება. სხვა გზა არ არსებობს. ჩვენ მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ ჩვენი კავშირები დასავლეთში, საერთაშორისო ორგანიზაციებში უნდა ვიაქტიუროთ ახლა ეს დღეები, საგარეო საქმეთა მინისტრი შეხვდა დიპლომატიურ კორპუს, მინისტრის პირველი მოადგილე სტრასბურში გამოვიდა იქ დიდ ფორუმზე, ახლა ეს კიდევ უფრო უნდა გააქტიურდეს, ეს მექანიზმი გვაქვს ჩვენ, ეს არის ჩვენი მთავარი იარაღი ახლა, სიმართლე და საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერა. თქვენი პარტნიორის მოლაპარაკებებში კარასინის განცხადებას კიდევ მინდა დაუბრუნდე, აქ იყო კიდევ ორი ძალიან საინტერესო სეგმენტი მის განცხადებაში. ახლა წავიკითხავ ჯერ ერთს, ძალიან საინტერესოს, რომელიც შემდეგ აიხსნა, რას ნიშნავდა. კარასინმა თქვა, ყველაფერი, რასაც სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე მყოფი მესაზღვრეები აკეთებენ, ქვეყნის ხელისუფლების პირდაპირ ბრძანებებს შეესაბამება, რადგან ისინი ორ მხრივი სახელმწიფოებრივი შეთანხმების საფუძველზე იმყოფებიანო. შემდეგ გრიანოვესტისთან მან განმარტა, რომ ორ მხრივ სახელმწიფოებრივ შეთანხმებაში ის გულისხმობდა ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთს და დააზუსტა, რომ რუსი მესაზღვრეები მოქმედებენ ცხინვალის მითითებით. აი ზუსტად კარგი საბაბია იმისათვის, რათა კითხები დაუსვათ, რას გულისხმობდა ეს, როგორ არის, რომ ცხინვალის რეჟიმი ინსტრუქციებს აზრებს რუს მესაზღვრეებს. ძალიან კარგი სასაუბრო მოგცა ბატონმა კარასინმა სხვათა შორის შეხვედრის წინ. კითხები აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, ლოგიკურად გამომდინარეობს აი ამ განცხადებიდან. ვინ გულისხმობდა რომელ ხელისუფლებას, რომელ სახელმწიფოს, რომელ მას, ასე ვთქვათ, ვის ინსტრუქციებს ასრულებენ რუსი სამხედროები. აი საინტერესო მომენტია, რახან განმარტა, ესე იგი იქაც ვერ გაიგეს მისი განცხადება სრულად. კიდევ ერთი ნაწილი იყო ამ განცხადებაში, შეხვედრაზე, თქვენთან შეხვედრაზე, როდესაც საუბრობდა, მან თქვა, შეხვედრაზე ჩვენ არ ვსაუბრობთ თემებზე, რომლებიც აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთთან არის დაკავშირებული და ვეხებით მხოლოდ იმ სფეროებს, სადაც რეალური საკითხების წინსვლისთვის რაიმე ზომების მონახვაა შესაძლებელიო. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ამ კონკრეტული პრობლემისთვის ზომის მონახვა გამორიცხულად მიაჩნია თქვენს პარტნიორს. Ну, ეხა ბატონი კარასინი ხელმძღვანელობს რუსულ დელეგაციას ჟენევაში. ამიტომ მისი ლოგიკა გასაგებია. თავიდან ვიმეორებ, როდესაც ჩვენ პრინციპებზე შევთანხმდით, ამ შეთანხმება ასეთი იყო, რომ ჟენევაში საუბრობთ ერთ თემაზე, პრაღაში საუბრობთ მეორე თემაზე. ამიტომ ამ შემთხვევაში, ну, ის, ასე ვთქვათ, ფორმალურად სწორად საუბრობს ის, რომ აქ ერთი თემა, იქ სხვა თემებია. ჩვენ ამას არ განვიხილავთ, როგორც ის ამბობს, მაგრამ მაგრამ ის ამბობს, რომ არ განვიხილავთ, იმიტომ რომ წინსვლისთვის ის პერსპექტივას ვერ ხედავს. წინსვლისთვის ამ საკითხებში, ამ საკითხებთან დაკავშირებით, რომლებიც იოლად გადასაწყვეტია, ჩვენ პრაღაში გვაქვს სპეციალურად ფორმატი შექმნილიო. მართლაც ესე იყო, თავიდან ჩვენ ავირჩიეთ ის საკითხები, რომელთა მოგვარება უფრო იოლია ახლა. ღვინის ექსპორტზე საუბარი უფრო იოლია, ბუნებრივია, ვიდრე უსაფრთხოების თემებზე, ცხინვალისა და აფხაზეთის რეგიონებთან დაკავშირებით. ჩვენ წამოვიწყეთ უფრო მარტივი თემებით. ამ მარტივ თემებში ნახავთ ახლა რაიმე პროგრესი არის, არ არის, 6 თვე არის, 6 თვე გავა უკვე. თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ აფასებთ ახლა, არის პროგრესი თუ არ არის? ანუ რა შედეგი გვაქვს მას მერე, რაც უკვე დაიწყო პირისპირ? იცით რა, ახლა ამ ფონზე დღეს ცოტა მე მიჭირს მართლა ახლა საუბარი იმის შესახებ, რომ ექსპორტი დაიწყება ივნისში. ახლა შეიძლება მართლაც გაჩნდეს ასეთი განცდა, რომ რა დროს ეს არის, მაგრამ თუმცა საკმაოდ ბევრი პროდუქცია დაიწუნა რუსეთის მთავარმა სანიტარმა. ო, ესეც რაღაც, ასე ვთქვათ, ნორმალური მოვლენა მგონია, იმიტომ რომ მათ აქვთ კიდე საშუალება, რომ მოუბრუნდნენ ამას. მე ვფიქრობ, რომ ეს ჩვენი ექსპორტი ივნისის თვეში რუსულ ბაზარზე გამოჩდება. მე ვფიქრობ, რომ პირველი ივნისიდან ლარსი ყაზბეგის გამშვევი პუნქტი დაიწყებს 24-საათიან მუშაობას, სატრანსპორტო საკითხები გვარდება, ასევე სავიზო რეჟიმთან დაკავშირებითაც ჩვენ ვეძებთ რაღაც
სიახლე ველით რაღაც სიახლეს რუსეთის მხრიდან, მაგრამ ვიმეორებ დღესდღეობით შეიძლება ახლა ეს ისეთი აქტუალური არ იყოს, თუმცა ეს ძალიან სერიოზული საკითხებია, ძალიან სერიოზული საკითხებია. ვიმეორებ ქართული ექსპორტისათვის კარის გახსნა რა მიმართულებითაც არ უნდა იყოს, იქნება ეს ევროკავშირი, იქნება ეს ამერიკის შეერთებული შტატები, მეზობლები ძალიან მნიშვნელოვანია. ეს გაძლიერებს ჩვენ, ეს აძლიერებს ჩვენს კომპანიებს, ეს აძლიერებს ჩვენს ეკონომიკას და ისე არ უნდა შევხედოთ, რომ რაღაც ღვინოს ვაგზავნით, რაღაც იმათ უკეთებთ, რაღაც ასე ვთქვათ საჩუქარს და რაღაც კეთილი ჟესტია და მეტი არაფერი. არა, ვინ ნავთობს ყიდის, ვინ გაზს ყიდის, ვინ ღვინოს ყიდის, ვისაც აგააჩნია. ამიტომ ეს არის ჩვენი ექსპორტის ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, მიმართულება. მთავარ პრობლემას რომ დაუბრუნდეთ, ჟენევის ფორმატი დაგეგმილი არის ივნისის ბოლოს. თუ არსებობს თქვენი ინფორმაციით მთავრობაში მანამდე სამოქმედო გეგმა? მე ვფიქრობ, რომ ეს სამოქმედო გეგმა არსებობს. უპირველეს ყოვლისა, ამ პერიოდში ჩვენ მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ ეს ჩვენი საერთაშორისო ბერკეტები. რა თქმა უნდა, ადგილზე უნდა დავეხმაროთ ჩვენ მოსახლეობას იმ მოსაზღვრე რეგიონებში, საოკუპაციო ხალხთან მოსაზღვრე რეგიონებში, და ვიმეორებ, რომ მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ ეს ჩვენი დიპლომატიური არხები, საერთაშორისო მედია და ასე შემდეგ. ეს არის ის გზა იმისათვის, რათა ეს თემა იყოს სრულად, ასე ვთქვათ, აქტუალიზირებული და მიტანილი ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვის, რომლებიც უკვე საკმაოდ კარგად არიან ინფორმირებულები. ალბათ თქვენ დღეს ნახეთ, რომ მთელი დიპკორპუსი იყო საგარეო საქმეთა სამინისტროში და გამოთქვამდნენ თავის აზრს, თავის, ასე ვთქვათ, უარყოფით დამოკიდებულებას იმასთან დაკავშირებით, რაც ხდება. დაუბრუნდები ისევ, ევროკავშირის განცხადება მიჭირავს აი ხელში. არის აქ ფრაზა იმის შესახებ, რომ ის რაც ხდება აი ამ ადმინისტრაციულ სასაზღვრო ზოლში არის აბსოლუტურად მიუღებელი ეს ბორდერიზაციის პროცესი და ასე ვთქვათ, აი შეშფოთებას გამოთქვას ემოქმედო ამერიკის ელჩმაც გააკეთა დღეს განცხადება ამასთან დაკავშირებით. კიდევ არის ერთი ძალიან საინტერესო თემა. თითქმის ყველა მთავრობის წევრებმა აღიარეს ის, რომ მათთვის იყო მოულოდნელი ეს ნაბიჯი რუსეთისგან. საუბარი არის სხვადასხვა ვერსიებზე მიზესთან დაკავშირებით. მაგალითად, პატა ზაქარიაშვილს აქვს ასეთი ვერსია, რომ რუსებმა იგრძნეს, რომ ქართულოსური შერიგება დაიწყო და ამ ნაგებობებს და მავთულ ხართებს სწორედ ოცნების წინააღმდეგ აკეთებენ და არა ქართველების, რათა ისინი აქეთ არ გადმოვიდნენო. ნიკოლოზ ვაშაკიძის საგარეო საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილის ვერსია ასეთია: რუსეთს უშ ჩაითრიოს ქართული მხარე, რომ ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების შეხვედრაზე ოსურ მხარესთან საზღვრის თემაზე დაიწყოს ლაპარაკი. თქვენი აზრით, რატომ გადადგა ახლა რუსეთის შეიძლება ეს რაღაც ელემენტი იყოს იმისაც, იმისა შეიძლება კიდევ სხვა ელემენტები დავამატოთ. საერთოდ, როდესაც ვიღაც აშენებს კედელს, მართულხლართებს, ну историულად ასეთი გამოცდილება არსებობს, რომ იქიდან მომსვლელი შიში კი არა აქვს, აქედან წამსვლელი შიში აქვს იქ. აი ბერლინის კედელი მოვიგონოთ, არა, ბერლინი, აღმოსავლეთ ბერლინში რატო აშენეს ეს კედელი? იქიდან კი არ გააჩერეს ტალღა იმისა, რა ქვია, მიგრანტებისა, რომლებიც აღმოსავლეთ ბერლინში მისწრაფოდნენ, არამედ პირიქით მოსახლეობა იქ იდგარბოდა. აი იგივე ხდება, მე მგონი ახლა ოსეთში, როგორც ამბობენ, ძალიან ცუდ დღეშია იქაური მოსახლეობა. ახლა წარმოიდგინეთ, პატარა ხეობა მართულ ხლართებში, სრული ტუპიკი. აი რა არის, რა პერსპექტივა აქვს ახლა ამ ხალხს? 15000 მოსახლე დარჩა იქ სულ. და დიდი სამხედრო ბაზა, სადაც რაღაცას მუშაობენ, რაღაცას ასე ვთქვათ ლუკმაპურს შეულობენ, მაგრამ ну, ახლა ის მოსახლეობისთვის ეს არის ტრაგიკული მდგომარეობა. ჩამოდიან ისინი გორში, ჩამოდიან, ვაჭრობენ სამავთყოფოებში, შედადიან და ასე შემდეგ. ახლა ამის საშუალებას თუ გაუქრათ, აბა თქვით ახლა, ვინ უფრო დაზარალდება? ორივე მხარე ძალიან ზარალდებით, რა თქმა უნდა, მაგრამ განსაკუთრებით იქ, აი ამ ანკლავში გამომწყვდეული ეს პატარა მოსახლეობა. თუმცა ქართველია ამ წუთისთვის გატაცებული, ბატონო ზურაბ. ქართველია გატაცებული, გათავისუფლებული, გატაცებულია ის 15000 ადამიანი. ის 15000-ის გატაცებული მეჩვენება მე ახლა აქედან. მე ამას აქედან ესე ვხედავ ახლა. ეს მართულხლართები აი ყობს, მართალია ამას ასე ვთქვა, ერთი ამ ტერიტორიას მეორე ტერიტორიიდან, მაგრამ რატომღაც მგონია, რომ აი მის უკან ფილოსოფია უფრო ასეთია, რომ ასე ვთქვა, ისინი გააჩერონ, ვიდრე აქედან იქ მსურველი რო იქ გადავიდეს და იქ იცხოვროს. არ ბევრია ხა აქ მსურველი რო წავიდეს და სამხრეთოსეთში გადავიდეს და იქ ან ბიზნესი, ან ასე ვთქვათ
ან იმკურნალოს, ან კიდე რაღაც ასე ვთქვათ, ეციოს იქ იმ ტერიტორიაზე. მე მგონი რაღაც იქიდან უფრო დიდი ინტერესია და ამის ფაქტები არსებობს ძალიან ბევრი. ვიმეორებ, მოდიან სამკურნალოდ, მოდიან სავაჭროდ, მოდიან ნათესავები ყავთ და ასე შემდეგ. აქედან იქ წამსვლელი ძალიან ცოტაა. რეალისტურად მიგაჩნიათ ნებისმიერ შემთხვევაში, რომ რუსეთმა უკან წაიღოს აი ეს გადმოწეული პირობითი ზოლი? ჯერთული წარმოსადგენია ეს, ნამდვილად. ეხა რეალისტები თუ იქნებით, ჯერთული წარმოსადგენია, მაგრამ ეს იმდენად არაბუნებრივია ეს ყველაფერი, რაც ხდება, რომ აი ესე ცოტა ისტორიულ პერსპექტივაში თუ შევხედეთ, არა, მე 100% დარწმუნებული ვარ, რომ არ ვიცი როდის ეს იქნება, როდის იქნება 3 წლის მერე, 5 წლის მერე, შეიძლება კიდე მეტი, მაგრამ აი წარმოუდგენელია, რომ ესეთი არაბუნებრივი რაღაცა დიდხან შენარჩუნდეს. აი როგორ უნდა იარსებოს ამან? Ну, იმდენად ასე ვთქვათ, ვიმეორებ 21 საუკუნისთვის რაღაც ძიმე სურათია. ეხლა წარმოიდგინეთ, ჩვენ კიდე რაღაც თვალი შეგვეჩვია აქ და რაღაც შევეჩვიეთ ასეთ რეალობებს, მაგრამ წარმოიდგინეთ, ეხლა ევროპელის გადასახედიდან დასავლელი ქვეყნის წარმომადგენლის გადასახედიდან ჩამოდის, ხედავთ მართუ ხლართებს. ოჯახი აქეთ, ძროხა იქით, სასაფლაო აქეთ, წყალი იქით. Ну, ра ეს რაღაცა, ну, წარმოუდგენელი რაღაცა აბსოლუტურად. აი ამის მიღება და დაჯერება, რომ ეს აწი სულ ასე იქნება, წარმოუდგენელია. გუშინ პრემიერ-მინისტრსაც განაცხადა, რომ გაუგებარია ჩემთვის რა ხდებაო. მან თქვა, ვცდილობ გავერკვიოთ, საიდან მოდის ეს ყველაფერიო. ასე უნდა დავაყენოთ საკითხი და ანუ გავარკვიოთ საიდან მოდის ეს თემა და ეს იქნება უფრო სასარგებლო სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე, თუ ჯობს რომ მთლიანად დადგეს რუსეთის პასუხისგებლობა როგორც სახელმწიფოსი და არა ვთქვათ ცალკეული სახელმწიფო რგოლების? როგორ უნდა დადგეს რუსეთის სახელმწიფოების პასუხისგებლობა? ანუ უნდა ვარკვიოთ საიდან? არა, ვარკვიოთ, ну ფაქტობრივად ეხლა აი ბატონი კარასინის განცხადება რაღაც ნაწილობრივ პასუხობს აი ამ კითხვებს. ნაწილობრივ, რაც თქვენ ბძანეთ. Ну გავარკვიოთ კიდე აი რას გულისხმობდა ის, რაც ჩვენთვისაც ცოტა საკითხავი დარჩა იქ, არა? გავარკვიოთ ამაზე, მე გვექნება პასუხი იმის შესახებ, რას დაგვაქვს ასე ვთქვათ რეალურად საქმე, მაგრამ ну შეიძლება ეს პრინციპული აღარ იყოს ხვალ და ზეგ უკვე. როდესაც ეს პასუხი გაირკვევა, მაგრამ თავიდან ну გაჩნდა ასეთი კითხვა, რაც ბუნებრივია. გაირკვევა უახლოს დღეებში. მაგრამ შეიძლება კითხვის ნიშანი ჩდებოდეს იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ყველაფერი სინამდვილეში მოდის რუსეთიდან და არა ცხინვალიდან, როგორც ამას გასაგებია. არანაირი კითხვის ნიშანი არ არსებობს, ეს მოდის რუსეთიდან, მაგრამ კითხვის ნიშანი იყო იმასთან დაკავშირებით, რომ ასე ვთქვათ, რა რაღაც, იცით რა, აი ამ ჩვენს დიალოგს, აი ამ ორხრივ დიალოგს, რასაც თქვენ გეუბნები, ძალიან მნიშვნელოვანია. რა ჩვენ წამოვიწყეთ, ყავს ძალიან ბევრი მოწინააღმდეგე. საქართველოში არ ყავს, მე საქართველოში, ასე ვთქვათ, ოპჩენი ოპოზიცია მხედველობაში. გაცილებით ძლიერი ოპონენტები ყავს ამას რუსეთში. ამიტომ ძალიან დასაფიქრებელია, იცით, რატომ დაემთხვა ახლა თუნდაც ეს აი ესე ამ იმას რა ქვია, ამ ჩვენს პრაღაში შეხვედრას. სხვათა შორის აი წინა შეხვედრის წინაც იყო რაღაცა ისეთი რამ, რამაც რაღაც ეჭები წარმოშვა, რაღა ეხლა მოხდა მაინდამაინც. კერძოდ რას გულისხმობთ, მე არ მახსენდება. Ну, თუ არ გახსოვთ, აღარ არის. არა, იქნებ შემახსენდება. ეხლაც აი შეიძლება, შეიძლება ეს არ იყოს გადამწყვეტი, მაგრამ აი მე მაქვს რაღაც იმის განცდა, რომ ის ძალები, რომლებიც ამის წინააღმდეგ გამოდიან, საკმაოდ გავლენიანი არიან, ასე ვთქვათ, რუსეთის ელიტაში. Ну, ასევე არც ის, რომ აფხაზები და ოსებიც ნერვიულობენ გარკვეულწილად იმის გამო, რომ ჩვენ ორმხრივი დიალოგი დავიწყეთ, ესეც ფაქტია. ესეც ფაქტია და ამას ჩვენ ხედავთ იმის და მიხედვით, თუ ჩვენი შეხვედრის წინ და შეხვედრის შემდეგ რამდენჯერ ჩადიან ისინი მოსკოვში და ხვდებიან რუსეთის წარმომადგენლებს და არ ყვევენ. აბა, რა ვილაპარაკეთ, რა მოვილაპარაკეთ, რამე ცუდად ხო არ მიდის საქმე მათთვის და ასე შემდეგ. ასე რომ ვიმეორებ, რომ ძალიან დაკვირვებითა და ძალიან ისე უნდა ვიყოთ ახლა ჩვენ, რომ რაღაცას არ წამოვეგოთ ისე, იმიტომ ჩვენ გვაქვს ამის გამოცდილება, რას ნიშნავს პროვოკაციაზე წამოგება, რა. და ხა როდესაც გვეუბნებიან, რომ ისით რა, აი რა მოიტანა მამებლურმა ენამ და ენის მოჩლექვამ რუსეთთან, თუ როგორ არის სწორად, ნუ აი რას გულისხმობენ, მაინტერესებს, აი სად იყო ეს მამებლური ტონი? ანდა
რაში შემამჩნიეს, როდის იყო რა ასეთი რა ვთქვი რო აი მამებლური ან სხვა პირადად რა ვის ეკუთვნის ახლა ვინ იყო ამ მამებლურო მე მგონი ოპონენტები გულისხმობენ სახელმწიფოებრივი პოლიტიკის და მიგრაციის ისეთ რა ეს ან რუსეთის კრიტიკა ისეთ რეგისტრში იყო აყვანილი წლების მანძილზე რომ ეხლა ცოტა რომ ჩამოხვიდე ქვევიდე და ილაპარაკო მშვიდად მაგრამ პრინციპულად კონკრეტულად და კრიტიკულად ну იმასთან შედარებით ყველაფერი გამოიჩნდა მამებლური და ენის ასე ვთქვათ მოჩლი ქვა თუმცა ყველათან ხდება იმაზე რომ ეს არ არის დღეს დაწყებული პრობლემა და ასეთი პრეცედენტები იყო წელიწადნახევრის წინაც მაგალითად ძალიან საინტერესოა რატო ამბობთ ეს დაიწყო როდეს დაიწყო ეს 90-იანი ყველაზე ახლო ფაქტს გულისხმობ 90-იან წლებში დაიწყო ეს და კულმინაციას მიაღწია 2008 წელს ამან მიიღო სრულიად ასე ვთქვათ კატასტროფული სახე როდესაც ახლა მე მცოცავ ოკუპაციას გულისხმობდი პირობით საზღვრების გადმოწევას და არა სრულიად ოკუპაციას მაგრამ ნუ ახლა იმასაც უნდა დავივიწყებთ ეს მცოცავის საზღვრები საერთოდ რამ შექმნა და რამ წარმოშვა ეს. მე საქართველოს არ ვაბრალებ ამას, რა თქმა უნდა, ქართულ მხარეს, მაგრამ ნუ ახლა გარკვეულწილად აქედან შეცდომები რო იყო დაშვებული რა თქმა უნდა ამას და სწორედ აი ჩვენ რაღაც ეტაპზე ნერვებმა გვიღალატა ძალიან სერიოზულად. ძალიან სერიოზულად. ახლა მე ამ პოლემიკაში შევიდე ვიღაცასთან. მაინდა მაინც ახლა ამ გადაცემაში მაგრამ იქნება საჭირო ამ პოლემიკასაც ასე ვთქვათ შემოგთავაზებდით იმიტომ რომ აუცილებლად ეს იქნება საინტერესო თქვენი შეხვედრის შემდეგ კი შეხვედრის შემდეგ კი ბატონო მე დათვარ რომ სხვებსაც შევხვდეთ და ვისაუბროთ მათთან და ვნახოთ აბა იქნება არის რაღაც ისეთი იდეები რაც ჩვენ ჯერ ვერ გავიაზრეთ დიდი მადლობა მთავარ კითხვას ზურაბ აბაშიძე პასუხობდა რამდენიმე წუთში ავთანდილ სილაგაძე, ვაჟა ბერიძე, ლევან კალანდაძე ისაუბრებენ წინა საარჩევნო დაპირებებზე. ავთანდილ სილაგაძე, ვაჟა ბერიძე, ლევან კალანდაძე არიან ჩვენი სტუმრები საღამოშთობისა. ბატონებო, დიდი მადლობა, რომ მოახერხეთ. ჩვენთან მოსვლა. ახლა ვისაუბრებთ ქართული ოცნების წინა საარჩევნო დაპირებებზე და როგორ მიდის პროცესი ამ დაპირებების შესრულების ყველაზე მთავარ პრობლემად საქართველოს მოსახლეობისთვის. უკვე ათეული წლებია რჩება უმუშევრობა. უმუშევრობის პრობლემის მოგვარება იყო ქართული ოცნების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინა საარჩევნო დაპირება. ძალიან მოკლედ ჩამოვაყალიბებ როგორ იყო ეს პოზიციონირებული მათ წინა საარჩევნო პროგრამაში. შრომის კანონმდებლობის რეფორმირება იყო ერთი ნაწილი, უმუშევართა აღრიცხვის საინფორმაციო ბანკის შექმნა, რათა შესაძლებელი გახდეს მათი გადამზადება და შესაბამისი სამუშაო შეთავაზება, სახელმწიფოს მხრიდან უმუშევართა მხარდამჭერი ღონისძიებების ეფექტიანობის გაზრდა. ეს ძალიან მოკლედ არის ის რაც ეწერა წინა საარჩევნო პროგრამაში ბატონო ვაჟა სტუდიაში ხართ თქვენგან დავიწყებ როგორ ფიქრობთ არის თუ არა პოზიტიური ძრა ამ მიმართულებით რადგან კიდევ ერთხელ გავუმეროთ ეს არის ყველაზე მთავარი პრობლემა რომელიც აწუხებს დღეს საქართველოს მოსახლეობას რა თქმა უნდა განყენებულად უმშევრობის პრობლემის განხილვა არ იქნებოდა სწორი კოალიცია ქართულ ოცნებას აქვს სერიოზული ფუნდამენტური საარჩევნო პლატფორმა რომელშიც ეკონომიკას უჭირავს საკმაოდ სერიოზული ადგილი. ბუნებრივია უმშევრობის პრობლემის გადაწყვეტა ორგანულად არის დაკავშირებული ეკონომიკური პლატფორმის და იმ ეკონომიკური კონცეფციის რეალიზაციასთან, რომელსაც აპირებს ახალი მთავრობა. მაგრამ არც ერთი მოგესანება ჭკუად მხობელი არ მოსთხოვს პოლიტიკურ ძალას, რომელიც მოვიდა ხელისუფლებაში 6-8 თვეში გარკვეული კონკრეტული შედეგების მიღწევას, განსაკუთრებით ისეთი მიმართულებით, როგორიც არის უმშევრობის დაძლევა. მით უმეტეს ფონი სოფლიო მასშტაბით არის საფინანსო ეკონომიკური კრიზისის საკმონძიმე შედეგები, რომელიც დროდადრო თავს იჩენს განსაკუთრებული სიმწვავით ევროკავშირის ქვეყნებში, სადაც შედარებით მოგვარებულია ეს თემა, არის დასაქმება, არის მოქმედი ეკონომიკა, არის წარმატები, ფუნქციონირებადი სოციალური პოლიტიკა და გარემო და ამის ფონზე ჩვენ ევროპის პერიფერიაზე ცხოვრებმა სახელმწიფომ და მისმა საკმაოდ რთული პრობლემების წინაშე დგარმა ხელისუფლებამ ეს თემა უნდა გადაწყვიტოს. ბუნებრივია ამ მიმართულებით ჩვენ შედეგებს უნდა ველოდეთ 2 წლის შემდეგ დაახლოებით.
გასაქმების პრობლემას გულისხმობს. Процесс, ბატონო ვაჟა, დაწყებული საფუძვლის სამყაროს შედეგი არ არის ამ ჩემი აზრით არის დაწყებული და განსაკუთრებით კონცეპტუალური მოაზრების თვალსაზრისით. ეკონომიკის კუთხით გადაიდგა უკვე ის პირველი ნაბიჯები, რომელთა გადადგმა შესაძლებელი იყო პირველი 6 თვის განმავლობაში. კონკრეტიკას ახლა მე არ ჩაუღრმავდები, მოგახსენებათ საზოგადოებისთვის არის ცნობილი შრომის კოდექსის შეცვლის მიმართულებით გადადგმული ნაბიჯები. მიუხედავად იმისა, რომ მე პირადად მიმაჩნია, რომ არ არის თალად მისაღები ის ფორმულირებები, რომელიც ამ კოდექსში ცვლილებების შედეგად დაკანონდება, მაგრამ ფაქტი უნდა შევნიშნოთ, რომ მოძრაობა არის, გადადგმული ნაბიჯები არის და მალე ჩვენ ვფიქრობ, გვექნება ბაზა მონაცემთა ისეთი სრულყოფილი, რომელიც საშუალებას მოგცემს სოციალური პოლიტიკა დასაქმების კუთხით სწორად აწარმოოს დღევანდელმა მთავრობამ. ბატონო ლევან, თქვენთან გადმოვალ შეკითხვით, სკეპტიკოსები ამბობენ, რომ არა თუ გაუმჯობესებისკენ, არამედ გაუარესებისკენ არის უმუშევრობის თვალსაზრისით ვითარება. თქვენი დაკვირვებით რა ხდება? ცოტა გადაჭარბებულია სკეპტიკოსების მოსაზრება, ბუნებრივია და ცოტა გაზვიადებულია. თქვენ ალბათ ოფილ ხელისუფლებას და მის მომხრეებს გულისხმობთ, თუმცა მე შევნიშნავდი, რომ ალბათ სავალალო მდგომარეობა არა, მაგრამ არის საყურადღებო დეტალები, არის ტენდენციები, რომელიც ხელისუფლების მხრიდან განსაკუთრებულ ყურადღებას და განსაკუთრებულ აქცენტების გაკეთებას გულისხმობს. ის მაკროეკონომიკური პარამეტრები, რომელიც გაუარესდა ქვეყანაში, მართალია კრიზისული სიტუაცია ქვეყანაში არ არის შექმნილი, მაგრამ მნიშვნელოვანია შევნიშნოთ, რომ შეინიშნება ტენდენციურობა მაკროეკონომიკური პარამეტრების გაუარესების და შესაბამისად ტენდენციაა თავად საშიში და არა რომელიმე კონკრეტულ თვეში რომელიმე კონკრეტული მაკროეკონომიკური პარამეტრის სიმცირე. ამ თვალსაზრისით სამწუხაროდ ხელისუფლებას არ აქვს წარმოდგენილი რაიმე სახის ერთიანი სახელმწიფოებრივი ხედვა, გარკვეული ანტიკრიზისული სამოქმედო გეგმა, რომელსაც უნდა ეფუძნებოდეს შემდგომ ეფში და შემდგომი წლების განმავლობაში ხელისუფლების მოქმედება. რაც შეეხება დასაქმებას, ბუნებრივია, დავეთანხმები აბსოლუტურად ბატონ ვაჟას, ეს არ არის მხოლოდ დასაქმების პრობლემა, ეს არის ერთიანი კომპლექსური საკითხი და მხოლოდ დასაქმების მხოლოდ კონკრეტული დასაქმების მიმართულებით ხელისუფლება ვერ გადადგომს ნაბიჯებს. არის ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ჩვენს პოლიტიკოსებს, ჩვენს პოლიტისტებლიშმენტს, საზოგადოებამ კარგად უნდა იცოდეს და ყოველთვის ახსოვდეს, რომ არც ერთი ხელისუფალი, არც ერთი ეკონომიკურ ფორმაციაში, არც ერთი პოლიტიკურ ფორმაციაში არ ქმნის სამუშაო ადგილს. სამუშაო ადგილს ქმნის მხოლოდ და მხოლოდ ბიზნესი. მხოლოდ და მხოლოდ ბიზნესია გარანტი და საფუძველი ძველი წყარო ეკონომიკური განვითარების, სამუშაო ადგილების შექმნის, ქვეყანაში დოლათი შექმნის და აქედან გამომდინარე სოციალური თუ ეკონომიკური გარანტიების სისტემის შექმნისა. ასე რომ ჩემთვის, ადამიანისთვის, რომელიც აქტიურად იყო წინასაარჩევნო პროცესებში ჩართული, ყოველთვის პირველ ადგილზე დღევანდელი ხელისუფლების მხრიდან მოდიოდა დაპირებები ბიზნესის განვითარების, ბიზნესის განვითარებისთვის ხელსაყრელი გარემო შექმნის თვალსაზრისით. ამ თვალსაზრისით ვისურვებ მე აქტიურობას ხელისუფლებისას და ამ თვალსაზრისით სურს ვიხილო ის კონკრეტული საკითხები, რომელიც ბიზნესის განვითარებაზე, ბიზნესის კომფორტზე, ბიზნესისთვის ხელსაყრელი გარემო ჩამოყალიბებაზე იქნება ორიენტირებული, რადგან თავად ბიზნესია გენერატორი სამუშაო ადგილების. სამწუხაროდ გარკვეული სკეპტიციზმი ამ თვალსაზრისით მაქვს და თუ შეიძლება მომეწონ, მე კონკრეტული кейსები შემილია გითხრათ იმ საჭიროებების და იმ პრობლემების შესახებ ბიზნესთან დაკავშირებით, რომელიც აქტიურად დავუბრუნდებით და სამწუხაროდ დღესაც დგას ქართული ბიზნესის წინაშე. მოდით მაშინ მოკლედ დააკონკრეტოთ, რას გულისხმობთ. აი კონკრეტული кейსი, მაგალითად დღეს შევხვდი, მქონდა შეხვედრა არაალკოჰოლური სასმელების მწარმოებელ ბიზნეს წრეების წარმომადგენლებთან, მათ ასოციაციასთან და არის ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც უკავშირდება სავალდებულო ელექტრონულ მარკირებას არაალკოჰოლური სასმელების, რომელსაც პრაქტიკულად ქვეყნისთვის არაფერი არ მოაქვს. ამ ასე თქვათ ნოვაციას ბიუჯეტში არაფერი არ შეაქვს.
ცირდება ამ რეგულაციის დანერგვით სამუშაო ადგილები, იზრდება პროდუქციის ფასი. რისკი იმისა, რომ შემცირდეს ხელფასების ოდენობა და დასაქმებულთა რაოდენობა ამ ტიპის კომპანიებში არის ძალიან მნიშვნელოვნად გაზრდილი. და ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი, დაახლოებით 13-14% შემცირდება ამ კომპანიების მიერ გადახდილი თანხები ბიუჯეტში. მაშინ როცა ამ რეგულაციის საჭიროება არ არის, ამ ადამიანებს, ამ კონკრეტულ ადამიანებს, უალკოჰოლო სასმელების მწარმოებელ კომპანიებს, სურთ კომუნიკაცია, სურთ თავისი პოზიციის მიტანა ხელისუფლებას. არა აქვს მათ ამის საშუალება? იცით რა, როგორ პოზაში დღეს ხელისუფლება ისმენს ამ ადამიანების მოსაზრებას, მაგრამ ერთ ყურში შეუშვებს, მეორე ყურში გამოუ. გასაგებია, დაგიბრუნდებით მოკლე ხანში ბატონ ლევან, ბატონ ავთანდილ, თქვენთან გადმოვალ იგივე შეკითხვით, რას იტყვით ამჟამინდელ ვითარებაზე, უმუშევრობასთან და მართლაც მასთან უშუალო კავშირში მყოფ ბიზნეს გარემოსთან დაკავშირებით. როგორი ვითარება არის თუ არა პოზიტიური ძრები? ბატონმა ლევანმა თქვა, რომ ხელისუფლება უსმენს, ამ შემთხვევაში მან კონკრეტული ბიზნესი დაასახელა, მაგრამ ისინი არ იძლევიან რეაქციას კონკრეტულ პრობლემებზე. პირველ ყოვლისა, მოგესალმებით და მცირე კომენტარი მინდა გავაკეთო მაკროეკონომიკურ პარამეტრებთან დაკავშირებით. საუბარი იმის თაობაზე, რომ თითქოს ჩვენ კრიზისული მდგომარეობა გვაქვს, პრინციპში არ არის სწორი და სტატისტიკური მასალებითაც დადასტურებულია. ასე მაგალითად, ჩვენ თუ ვიტყვით, რომ პირველი კვარტლის პერიოდში მართალია იყო დაბალი ტემპი ეკონომიკის დისა და პირველი კვარტლის პერიოდში მთლიანი შეკაპროდუქტი დაახლოებით 1.7-ჯერ გაიზარდა და ეს კი იყო დაბალი მაჩვენებელი, მაგრამ მაინც ზრდა იყო წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით. სამაგეროთ აპრილის თვეში უკვე 2-ჯერ მეტად და სადღაც 4%-ს გადააჭარბა მთლიანი შეკაპროდუქტის და გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. ეხლა ეს არის ზოგადი მაჩვენებელი, რომელიც ცალსახად ადასტურებს, რომ არავითარი კრიზისული და საგანგებო მდგომარეობა არ არის, მაგრამ მე ვეთანხმები იმ პოზიციას, რომ რა თქმა უნდა ტემპები უნდა დაჩქარდეს და დაჩქარდება. და აი რატომ. როდესაც სამუშაო ადგილებზე ვლაპარაკობთ, სამუშაო ადგილებს რა თქმა უნდა ვეთანხმები, რომ ამას ქნის ბიზნესი და ბიზნესი გარკვეულწილად გამრკვევის პოზიციაშია, განსაკუთრებით მსხვილი ბიზნესი, აი რომელიც იყო ასე რომ ვთქვათ მონოპოლისტურ, ოლიგოპოლისტურად წარმოდგენილი და რომლებიც ქმნიან გაცილებით დიდ პროდუქტს ამ პერიოდში, მაგრამ აშკარად შეიმჩნევა მცირე და საშუალო ბიზნესის როგორც რეგისტრაციის, ასევე გააქტიურების ტენდენციები. ეს ის სფეროა, სადაც სწორედ უნდა შეიქმნას სამუშაო ადგილები. და ბატონო, რატომ გეღიმებათ? რეგისტრაციის მაჩვენებელი წინა ხელისუფლების დროსაც საკმაოდ მაღალი იყო. სიცოცხლის უნარიანობის და ბიზნესის შენარჩუნების მაჩვენებელი იყო დაბალი. ბატონ ლევან, მე კარგად არ მესმის, მაგრამ მივხვდი თქვენ დაახლოებით რა ბრძანეთ. რეგისტრაციის მაჩვენებელზე მარტო არ უნდა ავაგოთ შელობა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, მეც მაგას ვიძახი. ჩვენ კი ბატონო, მაშინ მე დავამატებ, რას გულისხმობდი ამ შემთხვევაში. მე ვფიქრობ, რომ საკმარისი იყო უკვე ის რეალიზაციის მაჩვენებლები, რომელიც ქვითრებში, ჩეკებში შემოსავლის სახით ფიქსირდება, ეს არის ოფიციალური მონაცემები, გაზრდილია წინა პერიოდთან შედარებით. ეს არ არის რა თქმა უნდა ტენდენცია დიდი და ამის თაობაზე ოფიციალური ინფორმაცია არსებობს და სხვა შორის ფინანსთა მინისტრაც ამის თაობაზე ერთხელ განაცხადა და მე ამ კრიტერიუმებს გულისხმობ, თორე რა თქმა უნდა რეგისტრაციის მაჩვენებელი ბოლო წლებში მნიშვნელოვნად გაიზარდა, სადღაც რეგისტრაციის მაჩვენებელმა უკვე გადააჭარბა ბიზნეს სუბიექტები 390,000 და ეს კარგიც არის, მაგრამ ცუდია ის, რომ იქიდან დაახლოებით წლების განმავლობაში ფუნქციონირებდა მხოლოდ 60,000 და ამ თვალსაზრისით თუ ეს ქონდა თხედველობაში, მე რა თქმა უნდა გეთანხმები და აქ დიდი რეზერვებია. და ბოლოს, როდესაც სამუშაო ადგილებზეა საუბარი, ჩვენ ვიცით, რომ სოფლის მეურნეობა, სოფლად დასახლებული მოსახლეობის წილი უფრო დიდ წილად არის, ანუ თვით დასახლებულები მყავს ძირითადად მხედველობაში. თქვენ სპეციალისტი ბრძანდებით, ბატონ ლევან, შეიძლება ეს ნიუანსებით ჩემზე კარგად იცოდეთ, მაგრამ ზოგადად ჩვენ ხო ვიცით, რომ სოფლად ერთ-ერთი კრიტერიუმი დასაქმებისა ეს იყო, რომ თუ ის მიწის ნაკვეთს ფლობდა. აი ეხლა არის თვისებრივად ახალი ტენდენცია უკვე სოფლის მეურნეობაში წლების განმავლობაში 20 მილიონი და ყველაზე მაქსიმუმი გაცხადებული იყო, რომ სადღაც 100 მილიონის ლარის ფარგლებში უნდა ჩადებულიყო სოფლის მეურნეობაში და ის თანხაც მთლიანად უშუალოდ სასოფლო სამეურნეო წარმოებას არ ხმარდებოდა. აი ეხლა ჩვენ ერთ ბაშად, როდესაც უზრუნველყო მთავრობამ
და პირადად პრემიერის ინიციატივით მოგხსენებათ და სამალი არ არის რომ მისი უშუალოდ დახმარებით განხორციელდა ასეულ მილიონობით თანხა ჩაიდო სასოფლო სამეურნეო წარმოებაში ეს ჩვენ დღეს და ხვალ მოგხსენებათ ჩემზე კარგად და მაყურებელს თავისთავად არ მოგცემ შედეგს მაგრამ ისინი ვისაც ჩვენ სტატისტიკურად დასაქმებულად თვლიდით დღეს რეალურად გაცილებით უკეთ არიან დასაქმებული იმიტომ რომ სამუშაო გაუჩნდათ და შემოდგომაზე რა თქმა უნდა ეს მილიონები უფრო მეტი პროდუქტის საშუალებას შექმნიან ეს თვისებრივად დასაქმების თვალსაზრისით საერთოდ ბოლოს მინდა ვთქვა რომ ერთი უმუშევრობის დონე 16%-ს აჭარბებდა გასულ წელს და ბოლო მონაცემებით სადღაც 15%-ის ფარგლებში მერყეობს. ამით არ მინდა ვთქვა რომ უმუშევრობის პრობლემებთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა, მაგრამ შეიმჩნევა უკეთესი ტენდენციები და ჩვენ ყველა ერთად ალბათ უნდა ვიფიქროთ და მიცეთ იგივე მთავრობას რეკომენდაციები, რომ როგორ გაუმჯობესდეს საერთოდ დასაქმების სამსახურის სტრუქტურა, ბატონებო, თქვენ ამაში დიდი გამოცდილება გაქვთ. ბატონებო, თქვენთან გადმოვა მინდა გავაგრძელო სოფლის მეურნეობის თემა, რომელზეც ბატონო ავთანდილმა დაიწყო უკვე საუბარი, ბატონო ვაჟა, შემდეგ თქვენთან ერთად უკვე დავასრულებ ამ სეგმენტს გადაცემის. სოფლის მეურნეობაში მართლაც მოხდა მობილიზება საკმაოდ სერიოზული რესურსის, თუმცა შემდეგ იყო სკანდალი, არიან დაკავებული მაღალჩინოსნები, გადადგა თანამდებობიდან მინისტრი. როგორ ფიქრობთ, მოხდა თუ არა ამით ერთ-ერთი მთავარი დაპირების დისკრედიტაცია? ნაწილობრივ ალბათ დაგეთახმებით, მაგრამ სოფლის მეურნეობაში განხორციელებული ის ინვესტიცია, ის პროგრამა, რომელიც წარმომადგენელია ხელისუფლების მხრიდან, ორ ძირითად ნაწილად უნდა გაყოთ. ერთი, რაც უკავშირდება ეგრეთ წოდებულ სასოფლო სამეურნეო ბარათებს, რომელიც მოქალაქეებზე დარიგდა, და მეორე ნაწილი, მეორე კომპონენტი, რომელიც უკავშირდება მომავალში საინვესტიციო ფონდის ამოქმედებას, რომელიც ორიენტირებული იქნება სოფლად ბიზნეს პროექტებს განხორციელებაზე. რაც შეეხება პირველ ნაწილს, სასოფლო სამეურნეო ბარათებს, ეს არ არის სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის შექმნილი პროგრამა თავისი არსით. ეს არის სოციალური დახმარების პროგრამა, იმიტომ რომ ამ პროგრამას იმ 640,000 ოჯახის დახმარებისთვის ხელისუფლების მიერ გაწეული თანხა რეალურად არანაირი ეკონომიკური ეფექტის მომცემი თავად სოფლის მეურნეობისთვის, სოფლად ბიზნესის ჩამოყალიბებისა და განვითარებისთვის, სოფლად ბიზნესის კეთების მიმზიდველობის გაზრდის თვალსაზრისით არაკეთებს. თუმცა ვაღიარებ, რომ სოფლად ცხოვრებ მოქალაქეებს მართლაც ჭირდებოდათ სოციალური დახმარება. რაც შეეხება მეორე კომპონენტს, ეს არის ეგრეთ წოდებული საინვესტიციო ფონდი. სამწუხაროდ ეს საინვესტიციო ფონდი ჩვენ არ გვაქვს დღეს მიღებული და ის პირველადი პროექტები, რასაც ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით სესხების გაცემა იქნება თუ პროგრამების დაფინანსება, ხოლოდ პატარა მასშტაბის არის. მე გადავამოწმე რამდენიმე დღის წინ, ეს არის დაახლოებით 130 მილიონი ლარი გაცემული სესხი, რაც რეალურად არის ზღვაში წვეთი. თუმცა ვაღიარებ, რომ ეს არის ძალიან საინტერესო პროექტი და თუ ამ მიმართულებით, ანუ სოფლად ბიზნეს ინიციატივების დაფინანსების თვალსაზრისით, ხელისუფლება გააქტიურებს თავის მუშაობას, სრულიად შესაძლებელია პოზიტიური შედეგი იქნას მიღებული. მაგრამ არის ერთი მომენტი, ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დაპირება, რომელიც ქართულ ოცნებას წინასაარჩევნოდ ჰქონდა. ეს იყო ყველა საარჩევნო შეხვედრა იწყებოდა ფრაზით: მცირე ბიზნესი. სამწუხაროდ, მცირე ბიზნესზე ორიენტირებული სახელმწიფო პროგრამები ჩვენ ქვეყანაში დღეს არ გვაქვს. შესაბამისად, ის რაც ჭირდებოდა მცირე ბიზნესს, საკრედიტო რესურსზე წვდომა, სტარტაპის დაფინანსება, კონსულტაციები ბიზნესის წარმოწყებასთან დაკავშირებით, ეს ყველაფერი დაპირებად დარჩა. მე მესმის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საკრედიტო ხაზების მიმართვა საინვესტიციო ფონდიდან სოფლის მეურნეობაში, მაგრამ ჩვენ გვაუწყდება, რომ ყველაზე ელასტიური, ყველაზე მოქნილი ბიზნეს სტრუქტურა, რომელიც ორიენტირებულია სწორედ ადამიანების დასაქმებაზე და შესაბამისად მათი ეკონომიკური და სოციალური გარანტიების მოგვარებაზე, არის მცირე ბიზნესი. სამწუხაროდ, 1 ოქტომბრის შემდეგ მე სიტყვა მცირე ბიზნესი ხელისუფლების მხრიდან აღარ მსმენ. გასაგებია თქვენი პოზიცია, ბატონო ვაჟა, თქვენ რა სიტყვით სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებით, რამდენად ეფექტურია ის, რაც ხორციელდება ამ მიმართულებით? ბატონი ლევანი, რა თქმა უნდა, ძანებდა სწორად სასწრებით, რომ სოფლის მეურნეობის
აღორძინებისთვის სარეანიმაციო ღონისძიებები არ არის საკმარისი. მაგრამ, როდესაც რეანიმაციის რეჟიმშია ადამიანი, ან გნებავთ დარგის სფერო მიმართულება, სადაც ქვეყნის მოსახლეობის 93-94% უკიდურეს სიღატაკეში ცხოვრობს. აქ ფიქრი იმაზე, რომ აი ბიზნესი როგორ განვავითაროთ სოფლად, მით უმეტეს სადღაც 6-8 თვის განმავლობაში წარმოუდგენელია და შეუძლებელია. ბუნებრივია, ეს იყო ძალიან სერიოზული ჟესტის დაახლოებით 700 მილიონი ლარის ჩადება იგეგმება ერთი წლის განმავლობაში სოფლის მიმართულებით და ეს მისასალმებელი იყო ყოველ მხრივ. მიუხედავად იმისა, რომ შედეგები შესაძლოა ისეთი ხელშესახები არ იყოს. მე უფრო სხვა რამ ვაფიქრებს, როდესაც გლეხები მოიწევენ მოსავალს, როდესაც იქნება უხვი, ასე ვთქვათ, შედეგი აი ამ ჩადებული ფულის ამ სექტორში, ის პროდუქცია ჩვენ სად უნდა წავიღოთ. თქვენ ფიქრობთ, რომ ამ მიმართულებით ხელისუფლებას გეგმა არ გააჩნია? მე ფიქრობ, რომ ამ ხელისუფლებას ამ მიმართულებით გეგმა აქვს, მაგრამ ის არის ზოგადი და არის რამდენადმე გაუთვლელი. რადგან ერთადერთი ბაზარი, რომელიც საქართველოს სოფლის მეურნეობის პროდუქციას შესაძლოა ხილულ პერსპექტივაში ჰქონდეს, ეს არის რუსეთი. რუსეთთან წინააღმდეგობრივად ვითარდება მოვლენები და, როგორც ბატონი ზურაბ აბაშიძე ბრძანებდა, აი უახლოეს მომავალში რაიმე ხელშესახები წინსვლა მოსალოდნელი არ არის. არადა ჩვენ ქართული ოცნება გვაიმედებდა, რომ რუსეთთან ურთიერთობა სწრაფად მოაგვარებდა და მათ შორის იგულისხმება ის გასაღების ბაზარი, რომელიც ტრადიციულია ქართული სოფლის მეურნეობისთვის. მე უფრო სხვა შენიშვნა მაქვს სოფლად ხორციელებულ პოლიტიკასთან დაკავშირებით. მე ვისურვებდი, რომ ვიდრე ასეთი სოლიდური ინვესტიცია სახელმწიფოს მიერ ჩაიდებოდეს ამ მიმართულებით, უნდა გვეფიქრა სოფლის მომავალზე. როგორი უნდა იყოს ქართული სოფლის მომავალი? ჩვენ სოფლის მეურნეობის და წვრილგლეხური მეურნეობების სტიმულირება კი არ უნდა მოახდინოთ? ჩვენ უნდა ვიფიქროთ, როგორი იქნება ქართული სოფლის მომავალი. შეუძლებელია, რომ საქართველოს სახელმწიფომ დაუჭიროს ხარი ქვეყნის ისეთ განვითარებად, რომც დარჩეს აგრარულ ის სექტორის პრიორიტეტი მთავარ მომენტად და მოვლენად, რომ მოსახლეობის 9%-ზე მეტმა იცხოვროს სოფლა და მისდევდეს სოფლის მეურნეობას. ამიტომ აი ამ საკითხზე საჭირო იყო ყურადღების გამახვილება. რომ არაფერი ვთქვათ სხვა მომენტებზე, რომლებიც თან ახლდა აი ამ პროგრამის განხორციელებას. თუმცა მიუხედავად საკმაოდ, ასე ვთქვათ, ბუნდოვანი შედეგებისა ჯერჯერობით, რადგან სოფლად ჩადებული ინვესტიცია ბუნებრივია სწრაფად შედეგს ვერ მოიტანს, მაინც მისასალმებელია ეს ნაბიჯები, რაც კონკრეტულად გადაიდგა სოფელთან მიმართებაში. მე ბატონ ლევან შევხსენებდი, რომ არის აგროსესხებთან დაკავშირებით გარკვეული ექსპერიმენტი, მე ფიქრობ, და არა რეალური რაიმე შედეგის მოტანი, რადგან ძალიან რთულია შეღავათიანი აგროსესხებით სოფლის, ასე ვთქვათ, მხარდაჭერა, როდესაც ჩვენ ფერმერული მეურნეობებიც კი არა გვაქვს და წრილგლეხური საგლეხო ფუძე წარმოადგენს მთავარ მწარმოებელს სოფლად. ამიტომ საჭიროა ჯერ სადღაც წავახალისოთ ფერმერული მეურნეობების ჩამოყალიბება, ამ დაწვრილ ერთეული მიწების გამთლიანება, ფერმერულ მეურნეობებად ჩამოყალიბება და მხოლოდ ამის შემდეგ უნდა ვისაუბროთ აგრარული სექტორის პრიორიტეტულობაზე საქართველოში. ანდილ, თქვენთან გადმოვალ ბოლო შეკითხვით და მინდა თქვენი პასუხით შევაჯამოთ ჩვენი საუბარი. ჩვენ, რა თქმა უნდა, მხოლოდ ორ მთავარ თემას შევეხეთ: სოციალური დაპირებებიდან ქართული ოცნების. სოციალური ვითარების გაუმჯობესება იყო ერთ-ერთი მთავარი თემა, რის გამოც მოსახლეობის დიდმა ნაწილმა სწორედ ამ კოალიციას მისცა ხმა. როგორ ფიქრობთ, შეძლებს თუ არა ხელისუფლება, ახალი ხელისუფლება, დაარღვიოს ნეგატიური ტრადიცია და გაუმჯობესოს მართლაც ქვეყანაში სოციალური ფონი? ძალიან ობიექტურად მინდა რომ გამცეთ პასუხი ამ კითხვაზე. დიახ, უკაცრავად შესაძლებელია სრულყოფილად ვერ გავიგე, მაგრამ არსი გავიგე შეკითხვისა და შესაბამისად შევეცდები უპასუხო. პირველ ყოვლისა, რით დაიწყო ამ ახალმა მთავრობამ დანაპირების შესრულება? დაიწყო იმით, რომ ბიუჯეტი, რომელიც დამტკიცდა, მას მიეცა სოციალური ხასიათი.
დანაპირები იყო იმის თაობაზე, რომ გაიზრდებოდა გარკვეულად საპენსიო თანხები. პირველი ნაბიჯები ამ მიმართულებით გადაედგა. შემდგომი ნაბიჯი იქნება, რომ საარსებო მინიმუმს გაუტოლდეს. ეს არის შედარებით პროგრესი და ძალიან მნიშვნელოვანი ამასთან ერთად მინდა ვთქვა, ეს არ იყო რაიმე დამატებითი სახსრების მობილიზების ხარჯზე. არსებული ბიუჯეტიდან გამოიძებნა თანხები, რომლებიც სხვა მიმართულებით აღარ დაიხარჯა და დაიხარჯება სწორედ სოციალურ პროგრამებზე. რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს იმას, რომ ძვრა, სერიოზული ძვრა იქნება სოციალური კუთხით. მე გამიძნელდება ეხლა ვთქვა, მაგრამ პირველი ნაბიჯები არის ნამდვილად პროგრესული და შემდგომში დავაკვირდეთ მოვლენებს, თუმცა ოპტიმისტურად ვარ განწყობილი და შესაძლებელი იქნება. რა თქმა უნდა, ეს არ არის საკმარისი, მაგრამ ერთბაშად ეკონომიკაში არ ხდება სწრაფად სოციალური გასაგებია, მაგრამ თქვენ ხართ ოპტიმიზმით განწყობილი, დრო ძალიან ცოტა გვაქვს. ნაწილი სიღარიბის ზღვარს იქეთ იყო თავისთავად ამის თაობაზე იყო. დღესაც არის პატნოათა. რა თქმა უნდა, ერთ და ორ თვეში და ხუთ თვეში ეს ვერ მოხდება, მაგრამ პროგრესი შეიმჩნევა. მიმართულება არის სწორი. განამარტო ამ მიმართულებით უნდა ვიმსჯელოთ ჩვენ ის, რომ ფასები სტაბილური არის გასულ პერიოდთან შედარებით. განა ეს სოციალურ პირობებზე არ ახდენს გავლენას. განა სოციალურ პირობებზე არ ახდენს გავლენას, როდესაც უკვე ბანკებმა დაიწყეს შედარებით დაბალ პროცენტებში, თუმცა არის კიდევ კვლავ პრობლემები ამ მიმართულებით და ათასობით ადამიანი და 10000ობით ადამიანი იძულებულიყო ბოლო ქონება ჩაედო ბანკებში და შედარებით წნეხი შემცირდა. აქ სოფლის მეურნეობაზე ძალკე და ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომელზეც მე 6 მილიარდი კრედიტი აუცილებლად, რომელსაც აუცილებლად მიუძღვი გადაცემას. ხოლო და ხოლო 57 მილიონი იყო გაცემული და დღეს უკვე რა თქმა უნდა ვსაუბრობთ 100 მილიონ თანხაზე. მადლობთ ბატონო ავთანდილ, უნდა შეგაწყვეტინოთ დიდი ბოდიში, სამწუხაროდ აღარ გვაქვს საუბრის გაგრძელების დრო. კრედიტების თემა ეს ნამდვილად არის ძალკე საუბრის თემა და აუცილებლად მიეძღვნება სხვა გადაცემა. თქვენც აუცილებლად ისევ იქნებით ჩემი სტუმრები. ლევან კალანდაძე, ავთანდილ სილაგაძე, ვაჟა ბერიძე პასუხობდნენ მთავარ კითხვას. მე ხვალამდე გემშვიდობებით გმადლობ რომ გვიყურებთ.